Training center, ცოდნის studentebma დღეს მოწვეული სტუმრებისთვის პრეზენტაცია გამართეს. Centris farmaceutului ჯგუფის studentebma სხვადასხვა თემაზე მოხსენება გააკეთეს და სტუმრებს ერთგვარი ანგარიში ჩააბარეს. Პრეზენტაცია სხვა მოწვეულ სტუმრებთან ერთად training centris დირექტორი Irma Kakhidzets დაესწრო. Აქტუალური ვარ დღევანდელი დღით. დღეს ჩვენ რაც წარმოადგენთ იქ მხოლოდ და მხოლოდ ორი თვის ნაშრომი, ანუ წინ გვა კიდე ორი თვე. Dedi mătrebos gada uchti training center codnis damfuznebels Kalbaton Irma Kakhidzes, aseve chvens treners Kalbaton Tamar Chikhvadzes, chvens menedžers Kalbaton Anzhelas, me ara marto pedagogi var shobeli aseve da miosamobi amisamas sasalo centris arsebolas, imito ro nanduat akhobazebistvis saqiroa khelshetqoba amisatis ro isini iqnen manzadebuli kadrebi samsakhurisvis anu qvelanivat potentsiuri tanamshovlebi. Training centri 10 წელია საქართველოს 7 ქალაქში წარმატებით ფუნქციონირებს. Ცენტრში ყველაფერს აკეთებენ იმისათვის, რომ ყველა სტუდენტი თავის სპეციალობაში დახლონდეს და წარმატებას მიაღწიოს. Სასწავლებელში გარდა ფარმაცევტული ფაკულტეტისა სტუდენტს შესაძლებლობა აქვს სხვა პროფესიებსაც დაეუფლონ. Სასწავლებლის პრიორიტეტია დაასახმოს საკუთარი კურსდამთავრებულები. Ჩვენი დღევანდელი სტუმრები არიან პოტენციური დამსაქმებლები. Სწორედ ამ ცენტრის პრიორიტეტი არის ის, რომ ჩვენ არ შემოვიფარგლებით მხოლოდ სასწავლო პროგრამებით. Რეალურად ჩვენ მუშაობთ ამ ადამიანების დასაქმებაზე. Ანუ გარდა იმისა, რაზეც მოდიან ჩვენთან და კონკრეტულად რასაც სწავლობენ, ამის გარდა ჩვენ ვასწავლით, როგორ უნდა გაყიდონ თავისი, ესე ვთქვათ, პროფესია, თავისი უნარჩვევები, როგორ უნდა წარმოაჩინონ. სასწავლო საგანმანათლებლო ცენტრი ცოდნა, ერთი წელი შეუსვლა რა ზუგდიდში ფუნქციონირებს, შვიდ სხვადასხვა ქალაქში გვაქვს ეს ცენტრები. Არის სხვადასხვა ისინი ჯგუფები, ფარმაციის, საბანკო, საბუღალტრო, ინგლისური ჯგუფები, კომპიუტერული სწავლება, ანუ სამთვიანი კურსების შემდეგ ჩვენ გადიან ჩვენი მსმენელები ერთია სტაჟირება სხვადასხვა აფთიაკებში, საბანკოს ხალხი სხვადასხვა ბანკებში. Დღევანდელი პრეზენტაციით ყველა მოწვეული სტუმარი კმაყოფილი დარჩა. Იმისათვის, რომ სტუდენტებმა კურსი წარმატებით გაიარონ, სასწავლებლის ხელმძღვანელები და თანამშრომლები საკუთარ აღსაზრდელებთან ერთად ნაყოფიერად მუშაობენ. Training center-ი ყველა პირობას ქმნის, რათა საკუთარი სტუდენტები კვალიფიციურ კადრებად ჩამოყალიბდნენ. Სასწავლებლის აღსაზრდელები პრეზენტაციების გამართვას სხვადასხვა თემაზე მომავალშიც გეგმავენ.